ახალციხის ფსიქო ფიზიკური სარეაბილიტაციო ცენტრი გთავაზობ. ფიტნეს მომსახურება, აერობიკა, ხერხემლის და სახსრების პათოლოგიების კლასიკური და აღმოსავლური მედიცინით მკურნალობა. გვეწვიეთ ახალციხე, რუსთაველის 59. სადაპირებთ ზაფხულის გატარებას. სამხრეთის კარიბჭე მოქალაქეების აზრით დაინტერესდა. ავა, თაში უფრო უკეთესია, მდინარეებია და დავისვენებთ რა. შეიძლება ბათუმისკენაც ჩავიაროთ თუ მოვახერხებთ რა, რა ვიცი. ბათუმში. მგონი. მარტო ბათუმში მიდიხარ? კი. და კახელში ვიყავი. ბათუმში. ასე ბათუმში მიდიხარ? ბათუმში დავდივარ, რუსეთში ახლა მივდივარ. არსად ალბათ. რა ვიცი, სოფელში სამუშაოდ. ერთ დასვენებას. არსად არ არის. არა. არის მიზეზები არის. ამ საფხოს ალბათ ბათუმში წავალ. კი. ბავშვთან ერთად. არსად შევარ სახლში, სოფელში. სხელეში. მე არსად არ წავალ. რატო? იმდენი არ არის. ურიორ. სადაც წავა დაცინება. გავამთორე დასვენება. სად იყავ? აქ ხარ. მაში ვიყავი დამტერიანებაზე და ვისვენებთ ორი კვირა. ეხლა რა ვიცი, წელსა პირობები არ არის, ან ვაჭრობა იყეს, რაღაც იყეს, რომ დაანგრო გროშები და წახვიდე დაისვენო და ისიამუნო, მაგრამ. მე ამ საფხოს ვაპირებ უნგრეთში დასვენებას. კაცის პროგრამაში მონაწილეობ და ასევე შეკვეთილში, იმიტომ რომ აქეთ პროექტის ფარგლებში ამირჩეს და 5 დღიანი ტრენინგი იქნება და თან ზღვაზე დავისვენებ. ბათუმში. ახლა მომავალში, აგვისტოში. არსა. რავი. ქვეყნის კრიზისიდან გამომდინარე. რა ვიცი, მოახერხებთ ზღვაზე წასვლას ალბათ. ბათუმში. მარტო ბათუმში. ვერ ბათუმში ვგეგმავთ და მე არ ვიცი ალბათ მთაში. ასად. არსად არის. ადა. მიზეზი ოჯახური უფულობა და ასე შემდეგ. ეგ ისვენებს ისეთ ადამიანს, ვისაც ფული აქვს. აბოსტუმში. სხვაგან არ მიდიხარ? არა.